საბჭოთა კვლევის ლაბორატორიის მერე ჩვენ ისე თეატრთან ვბრუნდებით. თეატრალურ ლაბორატორიაში უნდა გადავინაცლოთ. თეატრალურ ლაბორატორიაში გადავინაცლოთ. მოკლედ ჩვენი სტუმრები არიან დრამატურგი დავით გაბუნია, რეჟისორი მიშა ჩარკვიანი და თეატრის კრიტიკოსი ლაშა ჩხარტიშვილი. დიდი მადლობა პირველ რიგში, მოუწევთ დურუჩი გამარჯვებას. მადლობთ. მიშა ახალგაზრდა რეჟისორის ნომინაციაში და ბატონი დავითი დრამატურგი. საუკეთესო დრამატურგი. დიდი მადლობა. ოჩისტვის და მოწვევისთვის. მოდი დავიწყოთ თვითონ დურუჩით, რა რამდენი წელია უკვე არსებობს ეს დამოუკიდებელი თეატრალური პრემია, რა თუ არ ვცდები. დურუჯი უკვე არსებობს 5 წელია, რომელიც დაარსა ფონდმა ცისკარმა კომპანია რედიქსის ხელშეწყობით და დახმარებით. ეს ორი კომპანია ხელმძღვანელობს ამ კონკურს, რომელიც ტარდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს პრემია გამოირჩევა იმით, რომ არის საკმაოდ დიდი ფულადი ჯილდო გამორჩეული თეატრალურ სფეროში და გარდა ამისა პირველად იყო 20000 რეჟისორისთვის და შემდეგ უკვე საპრიზო ფონდი დღეს უკვე გაზრდილია საგრძნობლად, მაგრამ ნომინაციების შესაბამისად არის თითოეული პრემია, რა თქმა უნდა. და თეატრალურ სამყაროში უკვე ძალზედ პრესტიჟულ პრემიად ითვლება, რა. ძალიან პრესტიჟულად და ეს პრესტიჟულობა არ განაპირობებს მხოლოდ ფული. არამედ რო დიდი თანხაა პრემია, არამედ ის, რომ ჟიურის ყველა წევრი ნახულობს კონკრეტულ სპექტაკლს, რომელიც არის წარმოდგენილი კონკურსში და გარდა ამისა, რაღაცა ნდობა არის, ანუ ტყუილად, იოლად, ესე მარტივად ვერ მიიღებ ამ პრემიას. და ჩემთვის, როგორც წელს უკვე ჟიურის წევრისთვის, მნიშვნელოვანი იყო არა ავტორიტეტები და ამ ადამიანების გამოცდილება და დამსახურება, არამედ კონკრეტულად ისინი თანაბარ პირობებში თელი ჟიური ესე აკეთებდა, განიხილავდა იმას, აი თუნდაც დათოს მაგალითზე, იმიტომ რომ მისი კონკურენტი იყო საკმაოდ ცნობილი დრამატურგები და გამოცდილები, რომლებსაც გაცილებით მეტი პიესა აქვთ დაწერილი. თავარია როგორ დაწერ. ანუ ეს დეგავლენას არ ახდენს ჟიურიზე? არანაირად არ მოუხდენია და ეს ფაქტი ჩვენ დავადასტურეთ. მოდი დურუჯის წინაპარ დურუჯზე ჟიურის თქო და მე კონკრეტულად სპექტაკლებზე დავიწყოთ საუბარი. ანუ რა დურუჯი, რა დაერქვა დურუჯი? დურუჯი დაერქვა მოგეხსენებათ, ეს იყო კორპორაცია დურუჯი, მანიფესტი ერთგვარი, რომელიც ცდილობდა რომ გადატრიალება მოეხდინა ქართულ თეატრში და მოახდინა გარკვეულწილად კიდეც. დურუჯი ეს არის ყარელში პატარა მდინარე, რომელიც კოტე მარჯანიშვილის სოფელში ჩამოედინება და ზოგჯერ ისე აბობოქრთება თურმე, რომ ხეობას წაიღებსო. და სწორედ აი ამ მოტივით დაარქვეს სანდრო ახმეტელმა და კოტე მარჯანიშვილმა კორპორაციას დურუჯი, რომელიც რუსთაველის თეატრში ჩამოყალიბდა მეოცე საუკუნის 20-იან წლების დასაწყისში. კეთილი, მოდი ფოტოში. არა. არა, მინდა დააღმენიშნო, რომ იგი ლოგიკურია, რომ ამ პრემიასაც დურუჯი ქვია და აქცენტი კეთდება, ნუ დღევანდელი სტუმრების მაგალითი ახალგაზრდებზე. სახელმუზეუმში ტარდება ყოველწლიურად, ერთი წელი იყო გამონაკლისი რო თბილისში ჩატარდა, დანარჩენი ყოველთვის მარჯანიშვილელების სახელმუზეუმში ტარდება. ვაშო, ვიცი რომ ნომინაციები თავიდან უფრო ნაკლები იყო, ვიდრე ახლა არის, არა? თქვა ხატვის ნომინაციები, რეჟისორი, შემდეგ დაემატა მსახიობები, ქალი და მამაკაცი საუკეთესო, შემდეგ გაჩნდა დრამატურგი, დათო იყო ამას წინათ ჟიურის წევრი და იმან ისეცადა რომ მხატვრის ნომინაციაც დამატებულიყო. ჩვენ შევეცდებით წელს უკვე რაღაცა ერთი დავამატოთ. მოდი ახლა ლაურეატებს მივხედოთ ცოტა. პირველ რიგში გილოცავთ კიდევ ერთხელ და თქვენი შთაბეჭდილებებიც საინტერესო ალბათ. თქვენთვის რას ნიშნავს ეს პრემია გარდა იმისა რომ გავიგეთ ფულადი პრემია, ყველასთვის კარგი. ძროსმა დაიწყო. მადლობა კიდე ერთხელ მოლოცვისთვის. არ ვიცი, ძალიან სასიხარულო რამეა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა შენ ქვეყანაში გაძლევენ სტიმულს იმისთვის, რომ ახალი სპექტაკლები აკეთო და ეს სტიმული გეუბნება იმას, რომ შეიძლება სწორიც იყოს, რასაც აკეთებდე, ძალიან სასიხარულოა რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო. გარდა ამისა, მე ძალიან მომწონს საერთოდ რომ დაემატა ეს ახალგაზრდა რეჟისორის ნომინაცია, როგორც ასეთი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ცოტაა გრანტები ახალგაზრდებისთვის. არ არსებობს ესეთი საგრანტო პროგრამები, რომლებიც მიმართულია ახალგაზრდებზე და შესაბამისად თუნდაც ერთი ან ორი, არ აქვს ამას მნიშვნელობა, რამდენიც არის დღეს ეს ყველაფერი შესანარჩუნებელი და ძალიან დასაფასებელი. რაც უფრო მეტი იქნება მსგავსი რამე, მით უკეთესი, თუმცა და მნიშვნელოვანია ის, რომ ამ პრემიის მეშვეობით ახალგაზრდებს ეძლეოდეთ კიდე ახალი პროდუქტის
გამოშვების საშუალება. ასე რომ ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასიხარულო. მოდი მაყურებელს ისეც უთხრათ, რომ ჩვენ 10000 ლარის ოდენობის პრემია მიიღე, რომელთაც ახალი სპექტაკლი უნდა დადგა. უკვე იცი რას. ოღონდ ეს არის კულტურის სამინისტროს მიერ დაწესებული პრემია. ხო. ვიცი სად ვაპირებ, გავაკეთებ სამეფო ოპერის თეატრში, მაგრამ რა შეერ ზუსტად ესე არ ვარ ჩამოყალიბებული, ნახოთ. ამ საქმეში მივეხმარებ. ასეთი ისტორია გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში ამ დურუჯზე. დურუჯი, რომელიც მიშამ მიიღო ახალგაზრდა რეჟისორის ნომინაციაში, მიიღო სპექტაკლისტვის კაცელმახერი, რომელიც დაიდგა სამეფო ოპერის თეატრის ჩემი თარგმანი ფაზბინდერის პიესის და დურუჯი, რომელიც მე მივიღე პიესისთვის საპნის ოპუსი, დაიდგა ბათუმის თეატრში, დადგა მიშამ. ასე რომ გავცვალეთ რა, გავცვალეთ. კონკურენტი რო არ ყავდა ამ ნომინაციაში ესეც ასე. ორივე დადგმით იყო წარდგენილი და ჩვენ იმას ფიქრობდით, რომ რომელიც მიიღებ და მიიღო კაცელმახერი, რაც მე ძალიან მიხარია. აღარ ვიქნები ეგოისტი. და რაც ეხება უკვე ჩემ პიესას და ეს მეკვე მეორე დაიდგა და დაიდგა ბათუმში, როდესაც მიშამ ისა შესთავაზეს, რომ ბათუმის თეატრში დაიდგა რაიმე ნებისმიერი პიესა, რომელიც მოისურვებდა და მე ესე გამიმართლა, მიმაჩნია, იმიტომ რომ ახალი პიესებისთვის ორჯერ დადგმა ძალიან დიდი ფუფუნებაა, რომ ცოტა ერთხელ იდგმება და მორჩა როგორც წესი, ცოტა ხანმოკლეა. თუმცა ნამდვილად გამართლა და ნამდვილად ხდება ეს სპექტაკლი. ანუ ჩემი აზრით 2013-ში დაიდგა, ხო, ერთ-ერთი გამორჩეული სპექტაკლია. და ბათუმის თეატრში მე ძალიან ჩემთვის იყო თან პირველი, როგორ გითხრათ, არა ჩემს სახლში, სამეფო ოპერის თეატრში დადგმული, არა ჩემს, როგორ გითხრათ, მანამდე რუსთავის თეატრში დაიდგა, მაგრამ მაინც ესეთ ახალგაზრდული ექსპერიმენტული პროექტის ფარგლებში, მე სამეფო ოპერის თეატრში კიდე მე თვითონ მუშაობ და ვთქვათ, სიტყვა მეთქმის და ესეთი პირველი დადგმა იყო გარეთ გასული და მithumetes ძალიან გამიხარდა, რომ ეს არ იყო თბილისში და იყო ბათუმში და მე პირველი დადგმა ნანახოთ მაკანაცვლიშუმა დადგა, ხო, თორცი. ცა ეს როგორც მივხვდი, ცოტა სხვა ინტერპრეტაცია აქვს. სამეფო ოპერის დადგმა იყო სრულებით განსხვავებული, ამიტომაც ვიყავი კიდევ უფრო კმაყოფილი, იმიტომ რომ ორი ძალიან სხვა და სხვა ტიპის დადგმა იყო და მიხარია, რომ ამ პიესის გამო, რომელიც ჩემთვის პირადად იყო ძალიან ექსპერიმენტული რაღაცა ეტაპი და უკვე მგონია, რომ იმას მერე ძალიან სხვა გაწავედი და სხვანაირად წერ და ეხლა რაღაც უცნაური გზნობა იყო, რომ ამ პიესისთვის მივიღე პრიზი. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მადლობელი ვარ და ნუ მადლობელი არ არის ის სიტყვა. ბედნიერი ვარ ალბათ და დურუჯის შესახებ მე ვიტყოდი იმას, რომ რატომ არის გამორჩეულიო, რომ დავსვით ეს კითხვა. ხო გამორჩეული კი არა, ერთადერთია. ანუ საქმეც ამაშია. ეს სფერო იმდენად თითქოს აი ფინანსდება თეატრით, თითქოს მხარდაჭ სახელმწიფო სუბსიდიაც რაღაც, მაგრამ აი ესეთი გააზრებული თეატრა, სათეატრო პოლიტიკა, ხო, თქვათ არც ვისაც არ უნდა კონდეს, არ ვიცი, ეს თითქმის არ არსებობს საქართველოში. Ну, реально კულტურის პოლიტიკა არ არსებობს, ეს არსებობს. არ არსებობს შესაბამისად ეს თეატრალური პროექტი, თეატრის განვითარების ხედვაც, თქვათ, რომ რას უნდა შეეწყოს ხელი, თქვათ, ნაციონალური თეატრები რას უნდა აკეთებდნენ, თქვათ, ზოგი აკეთებს ამას თავისთავად, ისედაც მაგალითად მარჯანიშვილის თეატრი, რომელიც უამრავ პროდუქციას უშვებს, მაგრამ ზოგი ნაკლებად. მოდით, ნუ გავაგრძელებთ ამ თემაზე, მაგრამ აი ამ ფონზე ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია ასეთი პრემია ის არსებობა, ამიტომ რომ მე ახლა სიახლეს ნამდვილად არ ვიტყვი, აგერ დრამატურგი ხარ შენც და იცი რომ დრამატურგით საქართველოსი კი არა და ბარე ინგლისშიც კი, სადაც მყავის დრამატურგია თითქოს ყველა პირობა შექმნილი თანამედროვე დრამატურგებისთვის, დრამატურგი თავის რჩენა ფიზიკურად შეუძლებელია და ა ფულადი პრემიაც ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ არის მხოლოდ პატივი და დიდება, რომელიც თავისთავად ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ცოტა რაღაც მატერიალურსაც უნდა ეყრდნობოდეს სასურველია და ამ შემთხვევაში ეს ორივეს მოიცავს, ეს პრემია არის ფულადი პრიზიც, არის რაღაც გარკვეული დაფასებაც და აღიარებაც და ორმაგაც სასიამოვნოა, იმიტომ რომ ჩვენ ვიგრძნოთ თავი პროფესიონალებად. ანუ როდესაც გაფასებს, ვთქვა რაღაც პროფესიონალების გუნდი, სპეციალურად შერჩეული ჟიური, რომელიც მუშაობს პროფესიული კრიტერიუმებით, გაფასებს და გარჩევს შენ როგორც პროფესიონალს, ეს არის რაღაც ნაბიჯი, მე მგონი, პროფესიონალიზმისკენ და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი არის, როდესაც პროფესიონალთა გუნდი გაფასებს, მაგრამ მეორე არის, როდესაც ეს პროფესიონალური გუნდი შეიკრება და ეს ხოთშორის არც ისე ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც თავისი დრამატურგი, ასე ვთქვა, თავის რეჟისორს პოულობს და პირიქით. მე მახსოვს კინოდრამატურგიაზე რო ჩავაბარე, შემოვიდნენ და გვითხრეს, რომ აი ამ ხელო თეატრალურ ინსტიტუტში ხა დრამატურგებმა უნდა იპოვო თქვენი რეჟისორები, რაც საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ამ შემთხვევაში თქვენი მაგალითით
ჩვენსაც რაღაც არმატების გარანტია არის. Dato ბევრმა რეჟისორმა იმპო მატომიშა მარა. თეატრის ასე ვთქვათ ბაზაზე ხდება ჩვენი დამეგობრება. მოგეხსენებათ არსებობდა და სამწუხაროდ აღარ არსებობს ახალგაზრდული თეატრალური ფესტივალი არდიფესტი, რომელშიც ალექსენს მონაწილეობდი, ადრე მეც მონაწილეობდი, მიშაც მონაწილეობდა რამდენჯერმე 2008 წელს მე გავიმარჯვე ამ ფესტივალზე და ეს იყო ჩემთვის ყველაზე მაგარი ფესტივალი იყო და ძალიან სამწუხაროა რა არის. ეს მონაწილეობდი როგორც მასაკი. ხო, აი სტიმულზე რაც თქვი ეს არდიფესტი მართლა ძალიან დიდი სტიმული იყო. არა, მარტო სტიმული კი არისო, იცით. გაცნობა ერთმანეთის გუნდების შეკრა, თქვა მე მან სწორედ მან გავიცანი მიშა, მივხვდი რომ შეიძლება ამ ადამიანთან თანამშრომლობა, ასევე მან გავიცანი თქვა ახლა კიდე ერთი ახალგაზრდა რეჟისორი ნინი ჩაკვეტაძე და ბევრი ადამიანი, ბევრი მსახიობი რომელმაც დამაინტერესა მე პირადად როგორც დრამატურგი და მე უკვე ფესტივალზე მე ვიტყოდი რომ გამოჩნდა ახალი თაობა და რაღაცა სტიმული იყო იმისი რომ რაღაცა დაიწურებოდა თუდად გამომივა შეიძლება მაგრამ ცოტა არ იყოს დახავსებული ქართულ რაღაც თეატრალურ რეალობაში. ხო, მე დაიძრა კიდეც და აი სწორედ როგორ ვამბობდი რაღაც თქვა პოლიტიკის არარსებობის შემთხვევაში რითაც გვაზარალებს სწორედ ეს არის რომ თქვა არავინ არ ზრუნავს მიზანმიმართულად განაფული არ იხარჯება საქართველოსი თეატრი. იხარჯება როგორ არა და საკმაოდ ბევრიც, ანუ თეატრები ფინანსდება. მაგრამ მე არ ვამბობ რომ არ უნდა ფინანსდეს, რა თქმა უნდა უნდა ფინანსდებოდეს დოტაციაზე სხვანაირად საქართველოში ეს ხელოვნების ეს დარგი უბრალოდ გადაშენდება და აღარ იარსებებს. მაგრამ ისევე როგორც ბევრი სხვა, მაგრამ გააზრებული პოლიტიკის არარსებობა ზუსტად ამას უშლის ხელს, რომ თქვა ახალი არ ზრუნავს არავინ მიზანმიმართულად, რომ თქვა ახალი თაობა პროფესიულად განვითარდეს, მათ უბრალოდ კი არ მიეცეთ რაღაცა შემთხვევით და რაღაც გაუგებარი გზებით თეატრში მოსვლის საშუალება, არამედ რაღაც პლატფორმა იყოს, სადაც ისინი გამოიჭრთობიან და შემდეგ უკვე დიდი თეატრების სცენებზე გადაინაცვლებენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასე რომ ამ ნიშნითაც თქვა რახან დურუჯი უკვე პროფესიული პრემიაა და უკვე ასე ვთქვი, უკვე შემდგარ ბჭყალებში ადამიანებს აჯილდოებს, მაგრამ მაინც კარგია რომ რაღაცა გაახალგაზრდა და ძალიან წონს ეს ფაქტი. და წელს აიღო მცდელობა არდიფესტის აღდგენის. და რატო გაუქმდა მოდი მიზეზებიც ვთქვათ. Ну ძალიან შორს რო არ წაგვიყვანოს ამ საუბარმა და რომ ძალიან რო არ ავწეთ თემას იყო მცდელობა, მაგრამ სამწუხაროდ ესე გაუგებრობების გამო მოხდა, რომ კულტურის სამინისტრო აღარ დააფინანსებს ამ პროექტს, თუმცა კი იყო დაპირება, მაგრამ მე არა ვარ რაღაც სახელმწიფო მოხელე ან ექსპერტი, თქვათ კონკრეტულად ბიუჯეტის სფეროში, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ დაპირებების მიუხედავად ისევ არ დაფინანსდება. ნახოთ, ჩვენ მეცდებით, რომ სხვა გზები მოვძებნოთ და იმედია მოახერხებთ. თუმცა ჯერ ვერ დაკვირდებით. Лаша. Вот სხვა, ანუ ეს ორი წარმომადგენელი ყავს ამ შემთხვევაში, მაგრამ სხვა ლაურიატებიც რომ დავასახელოთ, ზოგადად აღმოჩენები რა ყოფილა ამ დურჯის არსებობის მანძილზე. პირადად ჟიურის აღმოჩენა. ეს ორებს შორის სხვათაშორის საკმაოდ დიდი კონკურენცია იყო. და მე როგორც ჟიურის წევრს კონკრეტულად ჩემ თავზე ვსაუბრობ, გული მეთანაღრება ცოტა არ იყოს, როგორც გენებოთ ლევან წულაძის სპექტაკლი, რომელიც ძალიან დიდარია მხატვრული სახეებით, არაჩვეულებრივი ანსამბლია ამ სპექტაკლში, რომლის რომელთაგან გამორჩევა ერთი, რომელიმე კონკრეტული მსახიობი ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ყველა ლიდერია სცენაზე და მე დავწერე კიდევაც ერთხელ, რომ ის მსახიობები, რომლებიც არასდროს არ მომწონებია სცენაზე, მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებს გულისხმობ, რამდენიმე, კი არა და ყველა ამ სპექტაკლში კონკრეტულად ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ყველა რაღაცა განსაკუთრებულად მუშაობდა და თან იყო ორივე შექსპირი, ორივე განსხვავებული ინტერპრეტაცია, მაგრამ ნუ მოხდა ისე, რომ ხმათა უმრავლესობით გაიმარჯვა დავით დორიაშვილმა და ალბათ ღირსეულათაც ნამდვილად, იმიტომ რომ ისიც არაჩვეულებრივი სპექტაკლია და ძალიან დიდი წარმატება აქვს აქ ჩვენს ქვეყანაში და ეხლა დაიწყება ზაფხულის ღამის სიზმარი. ზაფხულის შუა ზაფხულის ღამის სიზმარი, ეხლა დაიწყება ტურნე ამ სპექტაკლის საერთაშორისო ასპარეზზე და ორი მსახიობი სწორედ ამ დურუჯის გამარჯვებული გახდა სწორედ ამ სპექტაკლიდან, ეს არის ანა ალექსიშვილი და აჩიკო სოლოღაშვილი და იცით რა არის ორივე ახალგაზრდა თაობა. ორივე ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელია და ძალიან მიხარია რომ ისინი გახდნენ გამარჯვებულები და გეტყვით რატომ. აჩიკო სოლოღაშვილი დიდი ხანია მუშაობს თეატრში, ბავშვობიდან ვიცნობთ ჩვენ მას და ძალიან ბევრი როლი აქვს შესრულებული, მაგრამ ეს იყო მისთვის ძალიან განსაკუთრებული, იმიტომ რომ ასეთ ამპლუაში ეს მსახიობი ჩვენ არასდროს არ გვინახავს. ანა ალექსიშვილს რაც შეეხება
ყოველთვის მასზე თეატრალურიდან მოყოლებული ვიძახთით რომ რა კარგი პლასტიკა აქვს, უი კარგი მეტყველება აქვს, მაგრამ რაღაც ანსამბლურად ამ გოგოს არასდროს არ აღვიქვამდით. Მანამდე იყო კარმენი, იყო სხვა სპექტაკლები, სადაც კვლავ იგივეს ვიმეორებდით, მაგრამ აი ამ სპექტაკლში უკვე ელენეს როლში ის უცებ ჩვენს წინ წარმოსდგა როგორც რაღაცა მოაზროვნე მსახიობი, რომელსაც გააზრებული აქვს რას თამაშობს ძალიან კარგად და სიღრმე გამოჩნდა ამ ადამიანში და ამიტომაც ვიყავით ესეთი აღფრთოვანებულები და ფაქტიურად ეს ორი ადამიანი უკონკურენტო იყო, მიუხედავად იმისა რომ აჩიკოს კონკურენტები არაჩვეულებრივი მსახიობები იყო, ბაჩო ჩაჩიბაია, რომელიც კარმენიდან იყო წარმოდგენილი ამავე თეატრიდან, თუმცა ბაჩო არის რუსთაველის თეატრის მსახიობი და ჯანო იზორია, რომელიც ფოთის თეატრის მსახიობია, მაგრამ მან ითამაშა მარჯანიშვილის თეატრის სხვენში სალიერის კომპოზიტორის როლი შეასრულა და ასევე ძალიან საინტერესო იყო და ჩვენ არ გვინდოდა რომ ყურადღების მიღმა დაგვჩენოდა ჯანო. რაც შეეხება მხატვარს, გამარჯვებულია ანკა კალატოზიშვილი სპექტაკლიდან მაგიის საოცრებანი, რომელიც დაიდგა ახმეტელის თეატრში და ანკა ნამდვილად უკვე დიდი ხანია შემდგარი, კარგი სცენოგრაფია და არაჩვეულებრივი კოსტიუმების მხატვარი და ფაქტურად ის მაინც იყო ლიდერი. ჩვენ დანარჩენები გამოვყავით მხოლოდ იმის გამო, რომ ერთი იყო დებიუტანტი, რომელმაც კარგად მოახერხა სცენოგრაფია წარმოედგინა რაღაცა კონცეპტუალური, მაგრამ ანკას გამოცდილებამ უკვე ამ შემთხვევაში აჯობა მას. მე მგონი ყველა დათო გაბუნია აკვყავს და მიშა ჩარკვიანიც აკვყავს. Мишо, მოდი აი კონკრეტულად ჩვენ სპექტაკლზე, გამარჯვებულ სპექტაკლზე ვილაპარაკოთ, ფასბინდერის კაცელ მახერი. აჰა. ანუ რატომ გადაწყვიტე ფასბინდერის დადგმა და ის თემა, რაც არის ამ სპექტაკლში, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია და აქტუალურია თქვენთვის? მე მახსოვს რეცენზია დაწერე არა ამ სპექტაკლზე. რეცენზია არ ქვია მაგას. ხო, რაღაც ეს ემოციების გაზიარება იყო. სიმართლე გითხრა, დათომ შემომთავაზა ეს პიესა, მე არ ვიცი თუ ეს პიესა ამდენ ფილმია, ეს ძალიან ცნობილი კაცელ მახერი. და წაკითხვის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ძალიან აქტუალურია პირველ რიგში და გარდა ამისა სამეფო უბნის თეატრის მსახიობები კარგად გაართმევდნენ ამ ჩემ ჩაფიქრებულ ამოცანას თავს. გარდა ამისა, მე მგონია, რომ დღეს საქართველოში, როცა ყველა უცხოს და განსხვავებული შიში აი ესეთი ხშირია, ეს ყოველდღიურია, მე არ მგონია, რომ კაცელ მახერიზე უფრო აქტუალური ბევრი პიესა იყოს. Ну, როცა რეალურად ადამიანებს ფასეულობების უზარმაზარი პრობლემა გააჩნიათ, როცა ну დასარბევად აქციის უმცირესობების 60000 კაცი გამოდის და მცოცავი ანექსიის შესაჩერებლად გამოდის 50 ადამიანი ქუჩაში. მე მგონია ზუსტად უნდა ხშირად ვიმუშაოთ ისეთ ავტორზე, როგორიც ფასბინდერი, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ავტორი და რეჟისორი გერმანიაში, რომლის სიკვდილის მერეც დაწერეს ესეთი რაღაც, რომ წუხელ გარდაიცვალა რაინერ ვერნერ ფასბინდერი და გერმანიამ შვებით ამოისუნთქა. და მართლაც ესე იყო, იმიტომ რომ ფასბინდერი არ ტოვებდა არაფერს, რაც იყო ქვეყნისთვის პრობლემატური და არ ტოვებდა არაფერს ისე, რომ ამაზე არ ელაპარაკა. მე მგონია, რომ ეს სწორია, მე მგონია, რომ მსგავსი პიესები, რომელიც ნუ პლუს ამას უნდა ვთქვა უცილებლად ისიც, რომ დათომ თარგმნა ტექსტი ისე, რომ ფანტასტიკური თარგმანია და აბსოლუტურად ადეკვატურია ჩვენ დღევანდელ ენასთან, რაც უფრო ადვილი გასაკეთებელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ნუ ტექსტის პრობლემა უკვე აღარ არსებობდა და ეს დათოს უზარმაზარი დამსახურება და შეიკრა კარგი სამუშაო გუნდი, რომელმაც აწია ეს მასალა. და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს ძალიან აქტუალური სპექტაკლია და მგონია, რომ სპექტაკლს აქვს სიგნალები, რომელიც დღეს საჭიროა საზოგადოებისთვის, რომელიც უბრალოდ უნდა ვაიზულოთ, რომ რაღაცები მოისმინოთ. მე დავამატებდი ამ აზრს, განმარცხობდი ასე ვთქვათ, რომ რატომ ეს პიესა და რატომ ვთქვათ ასეთი აქცენტი ახალგაზრდებზე და რატომ იმიტომ რომ მე მგონი თეატრი ჩვენთან და საერთოდ ყველგან
მხოლოდ იმ შემთხვევაში გადარჩება და მხოლოდ იმ შემთხვევაში აქ მას აზრი თუ ის იქნება ძალიან კონკრეტული და ძალიან თავისი გარემოს ადეკვატური. ეს არ არის ჩემი აზრი, ეს აზრი ძალიან საყოველთაოდ აღიარებულია თეატრში და თუმანიშვილიც იგივე ამბობდა, შორს რომ არ წავიდეთ და სხვა კიდევ სხვა ავტორიტეტები სხვაგან არ ვეძებოთ, რომ თეატრი უნდა იყოს იმ ადამიანებისთვის, რომ რა გარემოშიც ის არსებობს და უნდა იმ პრობლემებს პასუხობდეს. ანუ ჩემთვის პირადად როგორც დრამატურგისთვის და ვთქვათ მრჩეველისთვის, როდესაც ვთქვათ ჩვენს თეატრში უნდა რაიმე დადგენ, ყოველთვის ამ კითხვას უსვამ ხოლმე ახალგაზრდა რეჟისორებს, ჩემს მეგობრებს, ჩემს თანატოლებს და უმცროსებსაც და უფროსებსაც, რომ რატომ გინდა დადგა ესა თუ ის პიესა აქ და ახლა? რატომ არის ეს აქტუალური? თქვათ, აი რატომ დგამ ჰამლეტს 355-ედ? მიუხედავად იმისა, რომ ის გენიალური, სრულებით გენიალური უნაკლო ნაწარმოებია, რა არის შენი სათქმელი ახლა ქართველი მაყურებლისთვის ამ კონკრეტულ გარემოში და რითი იქნება ეს აქტუალური? თუ ესე არ იქნება, მაშინ უბრალოდ ეს რაღაცა განყენებული ხელოვნების ნიმუში იქნება, რომელიც კი ბატონო, რომელსაც აქვს თავისი, რა თქმა უნდა, არსებობის უფლება და ალბათ უნდა არსებობდეს კიდეც, მაგრამ მე ცოტათი თანამედროვე თეატრში ამის ადგილს ვერ ხედავ. ანუ თეატრის კონკურენტუნარიანობა სწორედ ამით უნდა გამოიხატებოდეს. რა ხან ეს არის ცოცხალი სიტყვა, რომელსაც პირდაპირი გაგებით ელაპარაკები, მაყურებელს თვალებში უყურებ და ელაპარაკები, მართლა უნდა ელაპარაკო, ანუ აზრი უნდა ქონდეს ამ ლაპარაკს და რაღაცაზე უნდა ლაპარაკობდე, არ უნდა იყოს შენი რაღაც უსაგნო ფანტაზია და რაღაც გნებავთ რეჟისორული ამბიცია თუ ესეთი ხოში, არამედ და იყოს პასუხობდეს კითხვას, რატომ დაიდგა ეს სპექტაკლი აქ და რატომ დაიდგა თქვა თბილისში, საქართველოში და რატომ დაიდგა ფეხს. რა არის ზუსტი აქცენტები? რეფლექსია სწორედ იმაზე, რაც არის, აი რაც შენ ამბობ. და ბევრი ნაწარმოები იძლევა ამ საშუალებას. ანუ ვთქვათ, თუ ადამიანი ნაკითხია და კარგად მოქეკავს და სამი პიესის იქითაც გაიხედავს, ვთქვათ, არაფერს ვერ ჩკლასიკურ დრამატურგიას ეს. თქო და ძალიან კარგია. ფაქტობრივად ის დათონ კლასი შექსპირის თარგმნა და ანუ შექსპირის თარგმნა ეს ჩემი აზრით თარგმნელისთვის არის რაღაც ძალიან მაღალი ფრენა. ნუ ეს ფაქტობრივად თარგმანი მაგრამ ის თარგმნა მაინც ეს მაგრამ მგონი შექსპირის ცოცხალ თარგმნელს. ნუ ეს მაინც კლასიკური არ არის. თარგმანი მაინც არისო ცა სცენო თარგმანი იყო, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა. ანუ რას ვამბობ, რომ თქვა შერჩევის დროს, მასალის შერჩევის დროს ეს არის უმნიშვნელოვანესი და სწორედ ამიტომ თქვა გამიჩნდა მე ეს აზრი, რომ შეიძლება და კაცმა ხელი დაგვედგა, მით უმეტეს რომ ეს ფილმი მართლა მეც ძალიან მიყვარდა, შენი არ იყოს მიშა და მე აღმოვაჩინე რომ უითულმე პიესა ყოფილა და ძალიან გამიხარდა და თქვი რომ რაღაც სულ მქონდა ეს შეგრძნება, როდესაც ფილმი პირველად ნახე, რომ ეს კარგი იქნებოდა თეატრის სცენაზე და აი მოხდა ესე, რომ წარმატებით დაგვირგვინდა ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, კიდევ ერთხელ გილოცავთ და ჩვენ უკვე შემდეგ ნაწილში ლიტერატურის ბლოკის დავბრუნდებით.